და როგორც წესი და რიგია, კიდეც გახსნა ანგარიში გუნდის ლიდერმა კორობკინმა. ვლად კორობკინის მორიგი გოლი. აქ ყვითელი ბარათი მიიღო დიპლომატ ჯორჯიას ფეხბურთელმა და ეს ფეხბურთელი იყო. და ისევ ჩიმაკაძე და არ გავიდა იქიდან, გავიდა აქედან. შესანიშნავი პასი, რომელიც მისი მიმართულებით გადაგზავნა ანტონ კოსტიუჩიკმა და გახსნა ბესიკ ჩიმაკაძემ ანგარიში. თორნიკე ჩუბითიძე არის სპარტაკთან 18 გოლით. აი აქ შეცდომა და 2-1. აი ასე გაუგებრობამ და გაურკვდა ბურთს უბრალოდ ფეხი. სახიბათო ეპიზოდი ქუსლით. ხია, მაგრამ ისევ შეტევა იუნაიტედისა ეს ბურთი იმისთვის რომ ჩიმაკაძეს გადაემისამართებინა პირდაპირ კარში აი ეს ეპიზოდი ამ გაუძრვა ხელიდან აქ კიდევ ერთი დარტყმა შორეული. აქ რა ხდება? გამოსული იყო კიპერი და გადაუგდეს პირდაპირ თავზე მას ბურთი კიდევაც. ვერ დავინახე ზუსტად ეს ვინ იყო, მგონი ისევ ჩიმაკაძე არა, უბრალოდ კორობკინი მე მგონი. აი ეს დარტყმა წაგდო თავზე. აი ახლა ვნახავთ ალბათ ამ ეპიზოდს. აი ეს დარტყმა გოგინაშვილისა, გამოგდებული ბურთი, წამოვიდა კორობკინი და ნახეთ რა. ვლადი როგორც ასეთი. გრაფი ვლად კორობკინი და იქვე, მაგარი თამაშია, მოკლედ. აი მეკარის გადაცემა და კიდევ ერთხელ გადაუგდეს თავზე ბურთი და კიდე გაუტანეს არ ვიცი მოკლედ რაც სასწავლე ისევ კორობკინი იყო რა ხდება მე მგონი ისევ კორობკინი იყო ხაბი ალონსოც არის გადაქცეული იგი ნახოთ აბა კორობკინი იყო ისევ არა არ იყო კორობკინი რა პასი კორობკინის არის კიპერი ეს ადამიანი პოზიციით და უწევს კიპერის პოზიციაზე თამაში უნდა გავუგოთ რა თქმა უნდა ვლად კორობკინი არის საუკეთესო მოთამაშე